ჩვენ კი მოუწოდებთ, მაგრამ ხელისუფლებას მართლა ხელისუფლებაში ყოფ ხალხს არ უსურვებ მართლა იმ სიტუაციას რა შეძარია, იმიტომ რომ ეხა მართლა მე მესმის რომ ძალიან რთულია ამ ნაბიჯის გადადგა, იმიტომ რომ ეხა ხო ვიცით ამათმა რომ ხელი მოკიდონ მართლა ამათ, მე ატეხენ ერთ ამბებს, აი ხედავ ეს ხელისუფლება უკვე ვიცი კიდევაც რა ტექსტები ქდება, რუსებს იცავენ და მათ ესე იგი მათ გვერდით განან და იმ ხალხს რომლებიც ამათ ებზვიან იმათ აპატიმრებენ, მაგრამ ისიც რაც უნდა ისილაპარაკონ ერთი მუჭა მოღალატეები არიან. Ჩვენ დავინახეთ რომ ვერაფერი ვერავით არის საპროტესტო ტალღა მაგათ ვერ ააგორეს რა და ამიტომ ეს ბელორუსები რომლებიც აქ ლუკაშენკო საწინააღმდეგო აქციებს ატარებენ წავიდნენ და მისკი ჩაატარონ ეს აქციები. Ის უკრაინელები რომლებიც ატარებენ აქ აქციებს რუსეთის წინააღმდეგ წავიდნენ და იმ რუსეთში და უკრაინაში გამართონ ეს აქციები. Ესე იგი ჩვენ შევიფარეთ ეს ხალხი ფულს უხდით ესე იგი ბინებს ქირაობ და აქ ეხლა ცდილობ რომ ჩვენ პრობლემები შეგვიგდოთ. Თუ ძალიან გინათ ეს საქართველოს რატო უნდა აქციოთ პოლიგონად და ეს ხელისუფლება მინდა გაიგოს რომ ჩვენ ხელისუფ ხალხის დაკვეთა არის ყველა ამ დამნაშავის დასჯა. Ჩვენ თუ ვიძახით რომ ესენი არიან მოღალატები, მოღალატებს სხვანაირად უნდა მოვექცეთ. ეხლა პირდაპირ არის მოწოდებები რომ ჩაქოლვისკენ და ეხლა აუცილებლად მანდამაიც უნდა უბედურება ხო არ მოხდეს. Ის გავრილობის ღამეზე პრევენციული ზომები რო გატარებულიყო და აი მანდამაიც მაშინ მაქამდე არ მისულიყო საქმე, ჩვენ ხო არ ჩავარდებით რა. ეხლა მე მაინტერესებს რა მოსმენები ხო ხორციელდება, არ იცოდნენ, არ დაუჯერო რომ რა უნდა გაეკეთებინა და იმ ხოშტარიას და ყველაზე სასწაული ის არის რომ ესენი ლაპარაკობენ რაღაცა რუსულ ხელისუფლებაზე და თვითონ მათი კასირი ნაყოფია რუსეთიდან იღებს ფულს. Ეს ხოშტარია რუსეთიდან იღებს ფულს, რომელიც საპროტესტო აქციებს აკეთებს. მათი გარკვეული ეს პოლიტიკური ინსტაბლიშმენტი, მაგ იქ რუსეთში დაამთავრა და კაგების სკოლის გაზრდილები არიან, ალასტანია და ვაშადე.